მოგესალმებით მეგობრებო, დიახ, ჩვენ ახლა კარჩი ხედავთ ქართული ოცნების ნამოქმედარს. ეს არ არის არც 90-იანი წლები და არც ჩვენი ოკუპანტი ქვეყნის რუსეთის ნაომარი ტერიტორია, დაბომბილი ტერიტორია. თქვენ ხედავთ ქართული ოცნების ნამოქმედარს. ეს არის უმოქმედობა ჩვენი ხელისუფლების კიდევ ერთი ტერიტორია, სადაც 90-იან წლებს დაამსგავსა. ხელვაჩაურის ცენტრალური გზა, ეს არის ბათუმი ახალციხის ცენტრალური მაგისტრალი. თქვენ ხედავთ აქ რა მძიმე მდგომარეობაც არის, თუმცა აჭარის მთავრობა თორნიკე რიჟვაზე დედაქალაქში ზეიმობდა, თუმცა ამას ზეიმი არ ერქვა, რადგანაც კონცერტი დაპირდნენ მოქალაქეებს და ისიც მოატყუეს, იქ ჩაყვანილი ადამიანები კონცერტის არ გაუმართეს. აი უმოქმედობით არიან დატვირთული. ხედავთ თქვენ აქ მანქანები ვერც გადაადგილდებიან, ცდილობენ რომ მეორე საპირისპირო მხარეს გადავიდნენ და ისე იმოძრაო. თქვენ აქ ეს არაერთი ადგილი არის, ეს კონკრეტულ მონაკვეთს გაჩვენებთ თქვენ ახლა ამ ეტაპზე, რა შესაძლებლობაც მაქვს მე ახლა რომ გაჩვენოთ კარჩი, თუმცა მთელი ხელვაჩაურის მაგისტრალი, ბათუმი ახალციხის მაგისტრალი არის საშინელ მდგომარეობაში. ჩაბნელებული არის ქუჩები, ნაომარი მდგომარეობა და ვითარება გეგონებათ აქ, ვინც გადაადგილდებით ხედავთ და დარწმუნებული ხართ ამ ყველაფერში. Da ხელისუფლება არაფერს არ აკეთებს. არაფერს არ აკეთებს. თქვენ ნახეთ ევროკავშირის თავმჯდომარეობას ზეიმობდა ჩვენი ქვეყანა, რომელიც ალფავიტის მიხედვით მოუწია, თუმცა ზეიმის რა მოგახსენოთ, ხედავდით თქვენ დამწუხრებულ ადამიანებს, იქ ძალით ჩაყვანილ ადამიანებს და ფულით ჩაყვანილ ადამიანებს და ამავდროულად მილიონები დაიხარჯა აი ამ ყველაფერში და ეს მილიონები შეუძლიათ გამოიყენონ ქვეყნის და ხალხის საკეთილდღეოდ, რაც ჭირდება ჩვენ და ჩვენს მოსახლეობას. მოუწოდებ თორნიკე რიჟვაძეს ცოტათი მაინც რაღაც გააკეთოს, სანამ არის საჭარის მთავრობის თავმჯდომარე, შეეცადოს რომ ცოტათი მაინც ხალხის მხარეს დადგეს და რაღაც გააკეთოს. ხედავთ თქვენ აქ რამოდენად ტბა არის და ესეთი მდგომარეობა არის მთელი ამ მონაკვეთზე. ზღვის ტალღები მოძრაობს შუა ქუჩაში ცენტრალურ მაგისტრალზე, ხედავთ. და საგზაო დეპარტამენტი, აჭარის მთავრობა გესალმებიან ზღოლები და მიესალმებიან რომ აქ რაღაც გააკეთოს ხელისუფლებამ, თუმცა ხელისუფლება არ აქვს ჩვენ დღეს. ხედავთ რომ აი ავარიული მდგომარეობა იქნება, კარჩი მინდა კარგად გაჩვენოთ. თუ ავტობუსები, მუნიციპალური ტრანსპორტი, სხვა სამარშრუტო ხაზები როგორ იქით მეორე მხარეს მიიწევენ იმის გამო რომ აქ არის დაზიანებული გზა. და შევეცდები რომ პატრულის თანამშრომელს უკაცრავად. გამარჯობა, ბოზის შეხთით რომ შეგაწუხეთ. აი ეს მონაკვეთი ჩვენს მოქალაქეებს უქმნის ავარიულ მდგომარეობას. თქვენ აი ამ მონაკვეთზე როგორც ვიცით პატრულირებთ და თუ მიგიმართავთ საგზაო დეპარტამენტისთვის, არ აიმე დაინტერესება თუ ყოფილა თქვენი მხრიდან, როგვითხეთ. აი ჩვენ
რომ მეორე მონაკვეთზე გადაადგილებიან ავტომობილები და იქნება ავარიული მდგომარეობა. Თქვენ რა მოქმედებები გაწიეთ ამ შემთხვევაში? Რამდენი ხანია? Ჩვენ რასაც ვაკვირდებით, თვეობით არის ესეთი მდგომარეობა, აქ მოქალაქეებს დაგვეთანხმებიან. ხო ესე არის? Აი მოქალაქეებს მეთანხმებიან. Თქვენ რა რეაგირება? Აი როცა რეაგირება არ ხდება ხელისუფლების მხრიდან. Თქვენ რა შეგიძლიათ რომ მოიმოქმედოთ ამ ამ ეტაპისთვის? Ანუ თვეები ჭირდება ხელისუფლებას, რომ ეს ელემენტარული საკითხი მოაგვაროს, ხო? გასაგებია, ეს საპატრულო პოლიციას გვეუბნება. გასაგებია, საპატრულო პოლიცია გვიდასტურებს იმას, რომ თვეების განმავლობაში ეს არის მოუწესრიგებელი და გადაცემული აქვს შესაბამის სტრუქტურებზე, თუმცა ხედავთ ხელისუფლების უმოქმედობას. უმოქმედოები არიან, არაფერი არ შეუძლიათ, რომ გააკეთონ ხალხის საკეთილდღეოდ. ხედავთ აქ, აი ღმერთმა დაგვიფაროს, რომ ნებისმიერ დრო შეიძლება უბედური შემთხვევა დატრიალდეს, მით უმეტეს ღამით. Თუმცა ეს არ აინტერესებს არც აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს, არც სხვა შესაბამის სტრუქტურებს, რომ ხალხის მხარეს დადგენ და რაიმე იმოქმედონ და გააკეთონ ხალხის საკეთილდღეოდ. დიდი მადლობა, ვინც გვიყურებდით და დარწმუნებული ვარ ჩვენ სხვა ლაივს უყურებს აჭარის მთავრობა, დაინტერესდებიან, შეწუხდებიან, თბილი კაბინეტებიდან გამობრძანდებიან და აი ამ ძიმე მონაკვეთს, ეს არაერთი მონაკვეთი არის ბათუმი ახალციხის მაგისტრალზე, აი ამ ძიმე მონაკვეთს მიაქცევენ ყურადღებას. Malo bana.